ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარია დათო ბერძენიშვილი ის წარმოადგენს უმრავლესობას საპარლამენტოს და რესპუბლიკური პარტიას ერთად და კოალიციას ზოგადად. საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან სტუმრად. ბუნებრივია, უნდა გკითხოთ მეორე ტურთან დაკავშირებით, ეს გუშინაც და დღესაც დღის თავარი თემაა. ასეთი მიუღებელი და წარმოუდგენელია თქვენი კოალიციისთვის მეორე ტური, რომ პრემიერი იმუქრება მეორე ტურის შეთხოჟს, რომ საკუთარ კანდიდაtsc გაიყვანს საარჩევნო მარათონიდან. თუ თქვენს უსუფაშვილივით გადათარგმნეთ, რომ ეს მეტაფორა ასეთი ახსნა მოუწებნეთ. მოჩემ მე თავждომარე, ორმაგი თავждომარე პარტიის და პარლამენტის, ვფიქრობ ძალიან უსუსტი იყო და ხარტია შეფასება, რაც შეიძლება მეორე ტურს აი თქვენ ეკონდოთ. синхрони 300-ის მარგველაშვილი მეორე ტურის აა შეძლებლობაზე არ ლაპარაკობ და ეხლა აა მეორე ტურის ალბათობა თეორიულია მეც ზუსტად ასე ვფიქრობ ბადნა დავით 300-ის ეხლავე 300-ის არის ყო დაწቀმული საერთშრომა კამპანია და იდეაში მეორე ტური, ისე როგორც პირველ ტურში გამარჯვებას ასეხსნით, რომ მაშინ დასაშვებად მიეჩნა და ეხლა წარმოუდგელად მიეჩნია. მიმითომ რომ მეორე ტური დასაშვებია ყოველთვის, ისე როგორც პირველი ტურში გამარჯვება დემოკრატია ახლავს ისიც და ისიც, მაგრამ სტარტის დროს არიცი რა იქნება, ეხლა ჩვენ კლევები გვაქვს, ეხლა ჩვენ შეხვედრები გვაქვს და абсолютно. Пытается с этой муха, мухаристоны раздатомиться. Разумнобулея имаше, что соли засугадвые политикури консенсусияро президентი ხდება მარგველაშვილი. დღეს ნინო ბურჯანაძეც კი მეფიქრო, დარწმუნებულია, რომ პრეზიდენტი ხდება მარგველაშვილი. ბაქრაძე რომაჯი დარწმუნებულია, მასი ალბათი. ბატონ დავით, თუ კი ეს პირველი ტური თუ მეორე ტური თquasiვით მშვენობა არ აქვს, მაგრამ დღევანდელი ვითარება ესეთი ძალიან მინიმალური არის, ალბათობა, એમ ეს აი ხვალ რომ ვტარდებოდეს არჩენენ მე პრაქტიკულად არ დავტოევდი ალბათობას ჩემი შეფასებით ჩემი პროგნოზით მეორე ტურისტის 10 დღეა დარჩენილი რაიმე მოხდება თუ არა ისეთი რომელს მეორე ტურს რეალურად გაختის მე არ ველოდებ და ამ გონით 10 ბანო დავით თუ კი ეს წარმოუდგენელია ანუ მეორე ტური მაშინ რატომ იყო პრემიერი ესეთი გაცხარებული გუში გუშინდელი მისი გამოსვლა შეფასდა რგორც ის შეფასდა, რომ ის შეიცავდა გარკვეული შანტაჟის ელემენტებს, არასამართლებობებ მათ თქეს, რომ ეს იყო გარკვეული ზეწოლა ამອმორჩეულებზე და ისიც ითქვა, რომ სწორედ იმის გამო, რომ მეორე ტური და მარგველაშვილის პოზიციები არ არის საკმარისად ძლიერი, ამიტომ ივანიშვილმა შეგნებულად თქვა ასეთი რამ, რომ ამອმორჩეულებზე მართლაც გარკვეული გავლენა მოexercია. აუშვა თერთთი წუთით, რომ თქვა 59.9-იათედი აქვს მარგველაშვილს და რომელმა ბურჯანაძე ან ბაკრაძე არის მეორე ტურში. ასეთ ვითარებაში თუ ბურჯანაძე მეორე ტურში ბაკრაძის მომხრეები ბურჯანაძის შეშედ მარგველაშვილს მიწემეხმას და პილიკთ. ასეთი პრეცედენტი მაგალითად საფრანგეთში იყო. როცა ლეპენი გაყვა მოვლოდნელად მეორე ტურში ჟაკ შირაკს და 80% მიიღო ჟაკ შირაკმა მეორე ტურში. ამიტომ ის რომ პრეზიდენტი ნებისმიერ შემთხვევაში ხდება მარგველაშვილი ყმოში პრაქტიკულად ყველა შეთანხმება სანაკაშუს რორამემს გავსი გაეკეთებინა თქვენი რეაქცია როგორი იქნებოდა როგორი შეაფასებდით არჩევნებამდე 10 დღის ადრე ან გასაგებია არჩევნები გააყალბა ნუ პრეზიდენტია ძინახელი სხვა ამიტომ ლიდერია ამ თვალსაზრისით მე ვერა ნერ პრობლემას ვერ ხედავთ სულად გულწრფელად გეუბნებით კოალიციის ლიდერია პრემიერ-მინისტრი დუბუნებრივია ის ეხმარება მე მის მიერ წარმოდგენილ კანდიდატს ერდგვარაც შესაძლოა ეს მივიჩნიოთ მარგველაშვილის კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერების და მომხრეების მობილიზებისთვის გადადგმული პრაგმატული ნაბიჯი მეტომ რომ ძალიან ბევრია ანუ ზეცოლა რატო არის ჩვენსავე მომხრეებს მიმართო ძალიან ბევრი ჩვენი მომხრე კონკრეტულად მარგველაშვილის მომხრეც შესაძლოა თვლისო იმ დენად გარანტირებულია გარჟმა მარგველაშვილის გამარჯვება რომ არჩენოზე მისათ არ არის შესაძლოა მაინდამაინც ხო არის ზუნოს იმისთვის რომ აუცილებლად ჩავიდეს იმ რეგიონში სას რეგისტრირებულია ან კალაკისერთი მერე ისავიდეს ან სადმე სხვაგანაც ზარმაცი ამურჩევიც თქვენი ზარმაცი ამურჩევი ზარმაცი არ არის ნუ ზარმაც დავარქმევთ თუ 50% 50% ის თუ საუბრობ რომელიც მისით მით ფიქრობს ერთიქით. მე ვფიქრობ, საერთოდ ამის აიმე საფთხეები რომ მე არველი რომ იქნება ძალიან დაბალი აქტიურობა. ამასთან მე არველი და უამრავჯერ მითქვამს ეთერში პოეტიკურის 1 თვის წინ, 3 თვის წინ რომ არ იქნება ძალიან მაღალი აქტიურობა. იმიტომ რომ დორტისაც მოსახლეობა დარწმუნებულია ემაში რომ საპარლამენტო და აღმასრულებელი ხელისუფების ფლობელი ოქტომბრიው ოპოზიციონა კონსტიტუციურად ჯერ კიდევ მიშაა ყოველაფრის უპროს მაგრამ სინამდვილეში არაფერი არ არის ხო ა რეალურად რაკი პასუხისმგებლობა აქვს კოალიცია ქართულ ოცნებას საბოლოოდ იქורהვა ეს ტრიადა რომ პრეზიდენტის მისის წარმომადგენლობითი ფუნქციებით იქნება ასევე კოალიციის კარტული. ეს იცი სამომრჩველმა, მათი ნაწილი მეوارჩემზე მეორე ნაწილი მე მგონი მაინც უფრო ცირე ნაწილი და იზერებს მე ველი საშვალო აქტიურობას, რომელიც სულად საკმარისი იქნება პირველ ტურში ბარგვალაშვილის დამაჯერებელი. არის კიდევ ერთი სეგმენტი ქვე სამურჩეულებში, რომლებიც მათ მოКС-ს ხმა ოქტომბერში, რომლებიც დღეს бурჟანაძე საძლებენ ხმას, იმიტომ, რომ უფრო რადიკალურად განწყობილი નાცილი იყო, შესაძლებელი ამათვისაც ყოფილი იყო ეს გვამნილი პრემიერის ხრიდან. бурჟანაძის ლევანდელი ამორჩეული, სავარაუდოდ, ეს ის ხალხია, ვინც მაშენას რადიკალულათი იყო, განწყობილი бурჟანაძე, თავად არ მონაწილეობდა არჩევნებში. ამიტომ კარტული ოცნება იყო. იტოკ მონდა და ამ ამორჩეულის გარკვეული ნაწილი დაუბრუნდა бурჟანაძეს, ეს ნორმალურია, მაშინა არიყო бурჟანაძე. კარგი, ბატონ დავით, თქვენ თქვენი კოალიცია რომ არის, თქვენი აზრით, პირველი პრავლის კარტულია ესეთი тому мієрія твоїя вам омрчевелі ара радикалі є амашіме абсолютна дацнуне були ва да ес беври клевіта задастуруболя китхетя гокачкачшишрус ту ес асі аріс даахлоби дати процентіс районшія чотамети чота наклеби чвеулебри заліан кветрі омрчев ай мітінгів гогамови аре цле ай болоскен уку საცხრობისგან რომ მიდიოდა მიტინგები და აი ბოლო მომენტამდე რწებოდა ეს არის უფრო რადიკალური ამბები. იარდიესა კუჩულში რომ არის ხალხი ეს ჩვენ გვახსს ბატონ დავით როგორი ძიმე წინასარჩევნო ვითარება იყო. ავტობუსსაც მარშრუტკაზებს მხოლოდ ერთი პარტიის ბანერი იყო და ქובის როლაც იყო და ძალიან ძიმ ძიმესარჩევნო კამპანია იყო ჩვენ ყველან ყოლა შეგვეხო გარკოული დოზით და ასეთ ვითარებაში 100 ათასობით ადამიანი კუჩაში იდგა აქციებზე და არჩევნებზე مخარი დაუჭירה ივანი შუსანო ეს ზომიერი ადამიანების გადაწყვეტილება იყო რომ ასეთ მძიმე ვითარებაში ოპოზიციური კანდიდატისთვის მეცაცა და კოალიციის რადიკალია თელჩემი ცხოვრების manzilze პოლიტიკურათაც თავს ვაკუთნებ როგორც უბრალოდ ზომიერ ერთა ქართული პოლიტიკოს მაგრამ გაცილებით მეjor ყოფილა რადიკალური პიჟონლათас და პარტიულათас, იმიტომ ვითარება იყო ასეთ. კარგია რომ ახსენეთ რომ 100000-იან მიტინგებს. არა მარტო შარშანდელს ვერ შეوادრეთ დღევანდელ აქტორს. ხელისუფლება ხო ხო არ მოიწქოს თავისთვის მიტინგებს? კი მყავდა ასეთ ხელისუფლებაც. ხელისუფალი მიტინგობდა, მაგრამ ჩეულები გასაგებია, სამიტინგო მუხტი უნდა იყოს ოპოზიციაში შარშანდელს თავდადონებული. გავხსენოთ 2007 წელს. აი მე მე აი ხსენ, კარგად გახსოვთ, მოგეხსენებათ. იმ პერიოდის იმ პერიოდის არამარტო თბილისში, არამარტო ბათუმში, მთელ საქართველოში 2007 წლის ოქტომბერი, მეორე ნოემბერი, მე 7 ნოემბრის მომხოლი მთელი საქართველოს კამპანია ლევან გაჩეჩილეს. ეს იყო დაמוხტული 100.000ობით ადამიანი მუდმივად მთელ საქართველოში იყო კუჩაში საარჩეო კომისია შეზად ეხლა ეს ხომ არ არის არც ბაქრაძეს არც ბურჯანაძეს წხვები ოლიმპიური პრინციპით მონაწილეობენ. თქვა ივანიშვილი პროგნოზი. მეც ეს მithვამს. წხვებით ამას ამობენ. 0.1-დან 0.9-მდე იქნება კანდიდატ უმრავლესობის შედეგი. 2 3 4% იქნება კიდე რამდენიმე პარტიაში. თქვენი თქვენი ლოგიკით პირველი ადგილი პირველ ადგილზე გასული 95-90% პირველი ადგილი გარკვეულია თქვენ თქვენი ლოგიკით. ეხლა მთავარია გავიგოთ ვინ იქნება მეორე ადგილი ალბათ. არის ალბათ ესეც შევამოწმოთ. რატომ არის თავი მგონი სიური ძალები. თქვენი ლევან ბერძენიშვილი თქვენი პარტიის ერთ-ერთი წევრი სუბიექტურ აღსჯის კომბისას და თქვენი და არა არა მეთქე. თქვენი პარტიის ერთ-ერთი წევრია თანაპარტიელები ხართ დაოჯახის წევები 30 წლის 8 საათის მერე მე მეყო პარტიაში. დიახ, რეიemberzeniშვილი ამბობდა რომ დავით ბაქრაძეს აქვს მეტი შანსი გავიდეს მეორე ადგილზე ვიდრე ნინო ბურჯანძეს რასაც მოყვა კრიტიკის ფેલી ტალღა ოპოზიციურ ფრთაში. ბიზინა ივანიშვილს და ბიზინა ივანიშვილს უშიშ იგივე გამეორა. თქვენი აზრით, ნაციონალურ მოძრაობას აქვს დღეს ის რესურსი რომ ის товар ოპოზიციურ პოლიტიკურ ზალად დაფიქსირდეს ქვეყანაში თავისი კანდიდატი. იმის მიუხედავად ვინ გადის მეორეზე და ვინ გადის მესამეზე. თუ პირველ ადგილზე გასულ ის აა უპირატესობა იმდენად დიდი და დამაჯერებელია 59%-ია 61%-ს რაიონში 46 ადამიანია. 61-ია ბატონო დავით. თუნდაც 51-ი რო იყოს მე მგონია რომ მეტი იქნება უპირატესობა. თუ პირველივე ტურში დამთავრდება არჩევნები ძალიან დიდი უპირატესობი. ვის აქვს 12, ვის აქვს 13, ან ვის აქვს 15 და ვის აქვს 10, ეს არ ნიშნავს, რომ ის არის მეორე სერიოზული ძალ. ჩვენ 2006 2600ს რესპუბლიკელებისა და კონსერვატორების ბლოკმა ავიღა 12%, თვითმართველობის არჩევნებში გავმოკვეთილი მეორე ადგილის ფლობა. 60 მიიღო ნაციონალური მოძრაობა. ამიტომ ჩვენ ქვეყანაში მეორე პოზიციაზეა, 12% სიმდროს ქვეყნაში კანდიდატმა და 25 6 სხვა. ამიტომ ქვეყანაში ოპოზიცია სხვა თქმულობდა, რომ დაჩეჩიროძის შედეგს აჩენებს, ვინმე კანდიდატ 6 სხვა არის. მე وان განსხვავლეს შედეგები როა ჩვენო თბილისი უნდა მოიგო სხვანაირად ეს არ ხერხდება ამიტომ ამას მე არ ველოდებ და ამიტომ ამბობ რომ მეორე მესამე ვინ იქნება ეს არ არის مشკულო ეს დამოკიდებულია მათ მაჩვენებელს ეს თუ მათ შორის ხაობა მცირეა და მათი ჯამით 30% რელაქცი ეს დამოკიდებულია მათ მაჩვენებელზე ზოგი მათ შორის ხაობა თუ ძალიან დიდია კი გამიგეთ 57 13-დან 17-ზე თუა არა ნიშნობაა ნამდვილად. ნახოთ, ნახოთ, ნახოთ როგორ დაალაგდება ეს ციფრები პრემიერმა. პრემიერმინისტრი ვინ არის? ალბათ არც არიცით და ვერც გძნობთ. დოისოდე არ ვეთქვი, მაგრამ მართლა არ ვიცი. აა მან მიანიშნა რომ ვიღაც წასuas აპირებს კოალიციიდან. აა ვინ გძნობს თავს არა კონფლიქტში. არა, ერთი ორი და აკპოლიტიკურ ძალებსი არ არის ლაპარაკი, შესაძლოა. მანამდე თქვა რომ ვიღაცები რაღაცებს აყირავებს საკან. შესაძლოა რომელიმე депутатს რაღაცა პრობლემები კონდეს, ან არ კონდეს, ამიტომ ეს პოლიტიკურ ძალებს არ ეხება. კოალიციაში შემადგენელი ექვსივე სუბიექტი ძმინდა პრაგმატული თვალსაჩინო. აა კომფორტულად გზნობს ამ კოალიციაში ხელისუფლების შესაძლებლობას აზრებს კოალიციაში ყოფ. ხელისუფლების და არც არავინ აგდებს არავის და არც არავის აქვს ურიული თვითონ წავიდეს. გავით ან მეუბობთ სუბიექტებს შორის. აა ექვსი სუბიექტია, ხო ექვსი ფრაქციაა. ა ვიზინა ივანიშვილი აქვს აკონტროლო პაკეტი ქართული თავისუფლების და ის მიდის ანუ უზრმარმაზარი სივცე თავისუფდება და ის ვისიც შეიძლება ისე კოალიციის სუბიექტებედ პარტიებედ პერსონებედ ამიტომ პირიქით მეტი პასუხისმგებლობა დაეკისრება თითოეულ პარტნიერს რომელიც არის და დავით ერთერთმა ექსპერტმა ელენე ხოშტარი იყო რადიო თავისუფლების სტუმარი და მან თქვა ასეთ რამ რაც ცხვებს laparakoben კოალიცია Salem Ravalperovania mudmivataris laparaki kro romeli zala as v takot upro zliereya koalitsiyashiboludros ambopendrom eseti liberalabis prta upro titkos mosustda da ivanishulis tsasulis shemtkhvevashe sheizliva meore prtam upro, upro გაძლიერდეს კოალიციაში, რომელიც зала ითამაშებს წამყვან როლს, ის განსაზღვრავს სახელმწიფოს ორიენტაციას, როგორ გადანაწილდება ძალთა ბალანსი მას შემდეგ, რაც ივანიშვილი არ იქნება კონსერვატორებს და ლიბერალებს შორის თქვენს კოალიციაში. კონსერვატორები გაიხალობთ. ნიშ თუ აეზამ მომეწონა ახლა. მაშინ ზომიერებსაც არა აქვს. ივანიშვილის ხელისუფლებისდან წასვლა არი თუ არა საფრთხე ლიბერალიზმის, ლიბერალული идеოლოგიის, ლიბერალული პარტიების დასუსტების? ანუ ვენ ივანიშვილი შემიუხედოთ იმსა რო ბოლოხარებში გაც საფუძველი რეგრესიაა. აა საფუძველი რომ ანუ ივანიშვილი ლიბერალისით მაგრამ იმიტომ რომ რა კი ივანიშვილი, ა მე მგონი ძალიან კაი რეკლამას geketebs ამ დაჯერო გახსენებენ ახლა. არა ჩვენ ჩვენ აღეს. აი არ უცვლით. აა, არა, სწორია ეს. თქვენ პრაქტიკულად გამოხატეთ პოზიცია, პოზიცია ანუ კითხვა და ისვა იმის რომ ივანიშვილის ასო ხო არ დაასუსტებს რეფორმატორულ ფრთას? ეს ბოლოს იმიტომ მასე არის იმედები ივანიშვილზე იყო აა, დო, თვითმართველობის რეფორმა და ბევრი რამ ამ დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებას ხელშეუწყობს. მე ვფიქრობ, რომ არა ის არ დაასუსტებს მინისტრთა საბჭოს პრიკით, მე მგონი ივანი შვილი ბოლომდე უწყობს ხელს აი ეს ევროპული, ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ, აი მოდი შევხედოთ. ვილნიუსის სამიტისთვის 1 წლის განმავლობაში ძიმე შედა პოლიტიკურ ვითარებაში, როცა პრეზიდენტი კავსკაცი რომელიც საგანонებლო პროცეს აფერხებს, ულ ვეტოებს გვადგენს. ეს სათავალავე ამერია. ამის მიუხედავად და როცა ქვეყნის გარეთ მიდის ინტენსიური მუშაობა, ზოგი გულსფელი იყო, ზოგი მთлад გულსფელი არისო ევროპაში თუ ამერიკაში, ამდენის ჩვენს განმავლობაში სააკაშვილთან მომუშავე ადამიანები ბუშიჩა მოსული თბილისში დემოკრატიის მაშხალა შુકურა და ამ შემდეგ არ არის ადვილი საკუთარ ამონჩეროს მაგრამ მაგენ მოაუხსნას და ბევრმა სხვამ რომ იცი რა თურმე დემოკრატიშ უქურა კი არ არის ამ თქვა პოლონელმა დეპუტატებმა ნებისმიერი სხვა ქვეყნის დეპუტატებმა მაგრამ ამ არა კომფორტულ გარემოში ეს ერთი წელი ქართულმა ხელისუფლებამ კარგად იმუშავა და ვილნეუსის სამიტამდე ჩვენ ყოჩაღათ მივედით განსხვავებით ჩვენი მეზობლებისგან რომლებიც გააჩერეს ბოლო მომენტში ვიცი ამიტომ ამ თuels-ით უკეთესობა არის და ივანიშვილის შერებულება მაღალი არის მაშინ მისი ყვალი საკმაოა დიდია, მთავარია, ნუ ევროპულია, ევროატლანტიკური ინტეგრაცია. სანამ საკონტროლო პაკეტი თავისუფდებაო და ამიტომაც იყო ალბათ საინტერესო ვინ შეავსებს სკრი, ვინ შეავსებს. კარგი. მინდა მოურჩეთ ეს თემა თქვენ თქვით რომ არიცით ვინ იქნება პრემიერი, მაგრამ რა ტიპის რა ტიპის განხილ შეკითხვა, როგორ რა ტიპის განხილოების განხილობით იქნება შერჩეული? თუ იქნება ფართო ჩართულობა დავით უსუფაშომ თქვა ერთერთ ეთერში რომ შესაძლოა სულაც არ იყოს მისაღები უმრავლესობისთვის ის კანდიდატიო თქვენ რესპუბლიკურ პარტიაში თუ დას თქვენს ფრაქციაში გააკვეთ საუბარი რა ტიპის კანდიდატს დაუჭერთ მხარს ან კონკრეტულად ვის პერსონებსზე თუ გააკვეთ საუბარი მე რაც ალბათ გააკვეთ ეჭვი ვინ შეიძლება იყოს ის და დავაზუსტოთ მე ვნახე ეს გადაწყვემა ინგაგრეგოლიასთან უსუფაშვილს დავით უსუფაშრომaik თქვა რომ განხივლის დროს ის რა თქმა უნდა თუ არ მოეწონება ამას იყვის მაგრამ მეც სხვა და სხვა ხანა ერთ გავრცელდა რომ არისა პარლამენტમાં შეიძლება ჩააგდოს კანდიდატურა პარლამენტში არ შემოვა კანდიდატურა რომელიც არ იქნება კოალიციისabcოში შეთხმებული ეს ბუნებრივია ამიტომ განხივლის სხვა და სხვა სტადიებზეა ლაპარაკი ა პრემიერის კანდიდატური შერჩევა კოალიციასთვის აიმე მტკივნეული გამოცდა მე ვარაუდობ რომ არ იქნება რა ტიპის კანდიდატი იქნება ამას ვერ გეტყვით პრემიერმა ბრძანა რომ ჩემი პარტიის თავჯდომარე ახალი პარტიის ანუ საქართველოს დემოკრატიული სახელმწიფოს პრემიერი ალბათ ამ პარტიის თავჯდომარე უნდა იყოს მე მგონი ეს ამ ბолоტოებში განხილვის სტადიებში ასეთი იყოს თუ ისეთი იყოს ანუ აა არ არის ესე რომ რაც სამი თვის წინ მconda ივანიშვილის გადაწყვეტილი და სხვისკენ არიხდებოდა. ეს ამბობს რომ რამდენიმე კანდიდა სამი თ qua მე მგონი, ხო? იმასაც თუ სამი თვე. ან თქვენ მაინც დაელოდებით და მე რევი მიიღებ. იქნება ტექნოკრატი. რომელმე კარგი ტექნოკრატი პრემიერი, ან იქნება პოლიტიკური ფიгура პრემიერ. ბატონო დავით, თქვენ თვითონ ხართ ეს ტექნოკრატია ალბათ. ხელსაც და მეორესაც Auch Minister Hüsel. თქვენ თვითმართლობის რეფორმა ახსენეთ, რომ ეს ასე ვთქვათ, უფრო ლიბერალური ფრტის სურვილი იყო, ანუ ამ რეფორმას პრემიერიც ვიცით, რომ ძალიან უჭერს მხარს, თუმცა კოდექსის მიღება ფერხდება, თავრობაში არის გარკვეული უთანხმოება და ძირითადად ასეთი ვითარება, რომ აფერხებს ამ პროცესს. ფინასტამინისტრი ხადური და ჩვენი ინფორმაციით ირაკლი ღარიბაშვილის უცხებად. ღარიბაშვილი არის ერთ-ერთი კანდიდატთაგან, რომელიც განიხილება თვითონ პრემიერის თანამდებობაზე. თუკი ის მართლაც დაინიშნა, ანუ ზარგი ისე კი პრემიერმა მოსკა უწია რეკომენდაციες, ხომ არ იქნება სწორედ იმის ნიშანი, რაც მე წეგან ითხეთ, რომ უფრო კონსერვატორების ხელში გადავა ეს საკონтроლო პაკეტი. საკონтроლო პაკეტი ვერ გადავა, ვერც ერთი კონკრეტული პიროვნების ამ თუნდაც რომელიმე პარტიის ხელში. საკონтроლო პაკეტი აქ ივანიშვილიც, ვითომ რომ ნობა, მისია, რესურსი და რეიტინგი მიצי იყო. ამიტომ ამ მისის სულად გადაცემა რომელიმე ერთი მუპირს თუ ეს არის შეუძლებელი ისედაც და ნაკლებად თუ პრემიერ იქნება მისი პარტიის ლიდერი ეს იქნება რომ ნორმაულია თუ პრემიერი იქნება მისი პარტიის ლიდერი და სავარაუდოდ ასე იქნება და პარლამენტის თავმჯდომარე არის კოალიციის მეორე პარტიის ლიდერი და ძალიან ხარად გზობს თავს კოალიციაში ბუნებრივ ასეთ ვითარებაში ასეთ ვითარებაში იქნება თანამშრომლობის კარგი ატმოსფერო მეতো რომ არის ხელისუფlogrus ფასი, მაღალი და პასუხისმგებლობის რაც ეხება თქვენ პარტმობების რეფორმას. მე ერთ თavar შეხედრაში მონაწილეობდი, ერთ-ერთ თavar შეხედრაში თქვენ პარტმობების საკეთხებსთან დაკავშირებით. ეს პრინციპიემპრიტოზე უნდა გავიდეს. ის, ჩინაგან საკმეთა სამინისტროს უარყოფითი პოზიცია ამ რეფორმის მიმართ არ გონი ამ ეს შევიღია დაგიდასტუროთ. რაც ეხება ფინანსთა მინისტრს, ფინანსთა მინისტრს, რომელსაც ხელში უჭირავს 7 და 8 მილიარდი იმასაცაცა ამფულის ეთობა იმას დამატებითი არ аргуმენტები შეიძლება აა რა თქმა უნდა ბუნებრივია შე უჭერასაცა მასი ფოტოების ერთ-ერთი თავარი დაპირებებიც იცით რო რუსული მოკლას ეს არის პოლემიკა იქ იქ მსჟელობა იმაზე კი არ მიდის გვინდა რეფორმა თუ არ გვინდა ასეთი გვინდა თუ ისეთი გვინდა ანუ იქ არის ვერსიები randomი მუნიციპალიტეტი უნდა იყოს შემოსავალ საშემოსავლო გადასახადის წინ 6 თვით ადრე მინიმუმ უნდა იყოს მე ვარაუდობ რომ ნოემბერ დეკემბერში პარლამენტი ძალიან აქტიურად იმუშავებს დაპირება მიიღეთ პრემიერისგან რომ თავობის შედომაზე ამ საკითხს განიხსნეს გუშინ უნდა შეხwebdriver ეს აი ამ რეფორმის ნუ რეფორმის მიმართ სკეპტიკურად განწყობილი ექსპერტებს ასეთებიც არიან რეფორმის ამ ვერსიის მიმართ მე ვარაუდობ რომ ნოემბერში პარლამენტი ამას განიხსნავს но мне кажется, что вTableRowам вер не желус о зармоджена пакетис парламентеში დამოსтаныე парламент საკუთარი შესაძლებლობები აქ ამ კანონპროექტების пакеტის ინიცირება, ამიტომ მე ძალიან ნიშნო დიდ ნიშნულობას ვანიჭებ მეთმართველობის რეფორმასა და საარჩენო კამუნდლობის შეცვლას. ბატონ დავით, კიდევ ერთი შეკითხვა ჯარიმებთან დაკავშირებით. უბრალოდ ჩვენ მოქალაქები მართლაც ძალიან ხშირად ვწერენ ეს ადმინისტრაციული ჯარიმები, საურავები და მათი ამოღების წესი, ეს არის კატასტროფული პრობლემა. ჩვენ ვიცით, რომ წინ ახალი შესაძლებლოს ეს კონდა რაღაც დასჯის, ასე ვთქვათ, მექანიზმი. არა ნორმალური ვითარება მართლაც ამხრივ. ოცნებას აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩემodis ასეთი ინიციატივები. ოცნებას აქვს რაღაც მცდელობები უბრალოდ შემცირების ამის, მაგრამ სისტემა არ იცლება. ანუ შეიძლება ადამიანს ძალიან უotrireba რომ გავაკეთოთ იმის გამო რომ ბილეთი ვერა იყოს ავტობუსში, ამის გამო სახლი დაუყადაღონ და გაუყიდონ. რა აკეთებთ ამ მიმართულებით? ის ხეს ბუნებრივი აზრან უotrireბა, მაგრამ ესმის კითხვის არის. არა, პროცედურა ესეთი. პროცედურა ესეთი და მარტო. მაგრამ ის რომ პრინციპში შევთანხმდეთ თმას 100 ლარიანი ჯარიმისთვის შეიძლება გაგიკეთოთ სახლს. მართვის მოწმობის და ჩამორთმევა კი არ ხდება, შეჩერება ხდება და ახლა თუ 3-ჯერ, 4-ჯერ და 7-ჯერsumtrali დადის, მე რა ჩამორთმეן, მაგრამ თქვა პირველად მეoret მოხდება არა ჩამორთმევა, არამედ შეჩერება. ჯარიმები შემს ამ მიმართულებით მიდის. მე ვფიქრობ, აღთან ખმალაძე ამ თორსა ისეთ ხმალამოღებული და მსველი არის. და ახერხებს შეთანხმებები პრინციპში არის დანარჩენს ვნახავ პროცესში სწორედ ეს კანონმდებლობა ახლა პროცესშია სისტემაა. ნაც შეცხვა სისტემაა. არ ამართო ჯარიმებთან მიმართებაში. ნუ ხა რაოდენობაც ერთგვარად საზრვავს იმას ეს ასეთ სისტემა თუ არა თუ სხვაობა თქვა 20-30%-ში კი არა სხვის. ამიტომ დავით ამ მოლაპარაკებების ფატას ეს მომავალ ერთისმეს განმავლობაში მე ვარავდო სისტემური ცულებები, აღმასულებო ხელისუფლებას ჭირდება, ჩვენ მე ვიღეთ ბנקუძრეობა, საბჭოთა, პოსაბჭოთა. ეს ეხებაcentralizatsiis, მაღალი რანგის ხარისხი ცენტრალიზაციას, ამიტომ თვითმართველობას საჭიროა მისიფისკაული აფექტით, ვაშს საკუთარი შემოსავლები უნდა კონდეს, ის უზრარმაზaris. კი, და ამასთანავე ამასთანავე უნდა იყოს შესაძლებლობა, რომ репертуარი იყოს საгадаსახადო სისტემაც და მუშაობადეს ეს სისტემა იმათობა დავით ბერძენიშვილი რაღაც რაღაც თქვენ სპეციალისტად აღვიკებ მაგრამ მე რეკავარ ეს გამიზნა შევიდა დავით ბერძენიშვილი იყო ჩვენი სტუმარი რეკლამის შემდეგ ირაკლი კაკაბაძესთან ერთად დავფურდეთ